პირველ რიგში რადიკალმა ოპოზიციამ მოიგონა ძალიან მარტივი ყვილი, რომ და ეს არის თვალთმაქცობა, როდესაც ისინი თითქოს საყვედურებს გამოთქვამენ, რომ აი საქართველოს ხელისუფლებამ როგორ არისოდა ეს ამბავი BBC-ის გამოძიებამ გამოძიების შედეგად გახდა ცნობილი მხოლოდო, ეს არის სიცრუე სინამდვილეში საქართველოს ხელისუფლებამ და ჩვენმა სამართალდამცავებმა სტრუქტურებმა ბოლო ორი წლის განმავლობაში 4 მაღალი დონის ბრიფინგი ჩაატარეს და ამ საერთაშორისო თაღლითური სქემის და ორგანიზებული დანაშაულის არაერთი მნიშვნელოვანი ნაწილი გახსნეს თავის საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, რაზეც საქართველოს პროკურატურა, მუსაფრთხოების სამსახურმა და შინაგან საქმეთა სამინისტრომ დადებითი შეფასებები დაიმსახურეს. ეს საგამოძიებო მოქმედებები და შესრულებული საქმე იყო ყოველთვის საჯაროდ საზოგადოებისთვის მიწოდებული, ამიტომ ტყუილია, როდესაც ოპოზიცია ამბობს, რომ თითქოს დღეს გაიგო საზოგადოებამ და ხელისუფლებამ BBC-ის გამოძიების შემდეგ, რომ კეზერაშვილი მაღალი ალბათობით არის დაკავშირებული ამ საერთაშორისო თაღლითურ სქემასთან. რა შეეხება ტელევიზიაზე მის მიერ გაკეთებულ განცხადებას, თავისთავად აქ საზოგადოებას ვერამერ მოატყობს ეს განცხადება, მან გააკეთა იმიტომ, რომ შეუქმნას თავის ტელევიზიას და ჟურნალისტებს მინიმალური კომფორტი, რომ მათ განაგზონ დასახული ამოცანების შესრულება და როგორმე შეუმსუბუქოს ის რეპუტაციული ტვირთი და რეპუტაციული ზიანი შეამცირდეს, რომელიც მისმა და მის შესახებ BBC-ს მიერ გამოქვეყნებულმა გამოძიებამ მოიტანა რეალობაში. ანუ ის მიხვდა, რომ მის გვერდით დგომა, მისი ხელფასის აღება, მასთან რაიმე კავშირი უკვე საზოგადოების ნებისმიერი წევრისთვის იქნება, ეს პარტია, ტელევიზია თუ ლობისტი, არის დამაზიანებელი, ამიტომ ცდილობს, რომ განელიდოს ამ პროცესს და გადამალოს ტელევიზიაც. ანუ ის მანოსა თქვა, რომ გადავაფორმებ, სინამდვილეში თქვა, რომ გადავმალავ. ანუ ის დაკავებულია ახლა აი ამ ზიანის შემცირებით, როგორმე მინიმალური კომფორტი შეუქმნას ტელევიზიას, რომელიც მის ამოცანებს ასრულებდა აქამდე და მომავალში, რა თქმა უნდა, მას უნდა რომ შეასრულოს ტელევიზიამ იგივე ამოცანები, რაც აკეთებდა. მადლობა, ბატონო. მადლობა.